გამარჯობა ტელესკოლის ძვირფასო მსმენელო. მეგახლავართ მიხეილ ჭიკვილაძე, 35 სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ილია ჭავჭავაძეს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ნაწარმოებზე, რომელსაც ილიამ კაცია ადამიანი უწოდა. მე ამ მოთხრობის ახსნას და ამ მოთხრობის არსის გაგებას დავიწყებ მისი ეპილოგიდან. შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ძალიან მინდა რომ აი ეს ბოლოს დართული ამბავი გადმოგცეთ, იმიტომ რომ აქ ილია ჭავჭავაძე ძალიან საინტერესო მოსაზრებას გამოთქვავს სწორედ აი ამ მოთხრობის შინაარსისა და არსის გადმოცემისთვის. ეს არის ასეთი რამ. გალოთებულ დედაკაცს ქუჩის ბიჭები ძალიან მასხრად იგდებენ. აცეკვებენ, ახტუნავებენ და ამაში არახს ან რაღაც გროშებს გადაუყრიან და ამით სანახაობას აწყობენ. ამის შემკური ადამიანები იცინიან და ტირიან. ილია ჭავჭავაძე ამაზე ამბობს ასეთ რამეს. იცინის ის, ვინც მხოლოდ თვალით ხედავს სეირს, ხოლო ტირის ის, ვინც თვალით ხედავს და გულით შეიგრძნობს, თუ რა არის ამაში სატირელი. აი ეს ნაწარმოებიც, კაცი ადამიანიც, სწორედ აი ამ თემაზე აგებული. რა არის სატირალი ჩვენ ცხოვრებაში და რა არის სამხიარულო და გასაცინებელი, იმიტომ რომ მთელი მოთხრობა იუმორშია დაწერილი, მთელი მოთხრობა რაღაც სატირული არის, მთელი მოთხრობა რაღაც ადამიანის არსის კვლევაშია, თუმცა ეს ყველაფერი აი საკმაოდ ისეთ ხუმრობანარევი ტონით არის დაწერილი. თვითონ ხუმარა, ხუმრობაც ხო სიტყვა იუმორიდან მოდის, ხუმორი და ილია ჭავჭავაძე სწორედ აი ამას იყენებს, რომ გადმოსცეს მისი სატყივარი რაც ძალიან აწუხებს იმ პერიოდში ქართველ ერს. ილია ჭავჭავაძე ერთ-ერთ თავის ლექსში ასეთ რამეს წერს. ჩემზე ამბობენ, ის სიავეს ქართლისას ამბობს. ჩვენ სურთ სარმალავს, ეს ხომ ცხადი სიძულვილია. ბრიყვნი ამბობენ, კარგი კულიკი მაშინვე ცნობს, ამ სიძულვში რაოდენი სიყვარულია. ანუ ილია ჭავჭავაძე ამბობს, რომ მე თქვენ შეიძლება გადმოგცეთ რაღაც იუმორით, მაგრამ არ დავმალო ის სატყივარი, რაც აწუხებს ქვეყანას, რაც აწუხებს ქართველობას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ქართველობა არ მიყვარს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე მტერი ვარ ჩემი ქვეყნისა, პირიქით. და მოთხრობასაც სწორედ აი ასე იწყებს. მოყვარეს პირში უძრახე, მტერს პირს უკანაო. და ეძებს, სად არის ამის მთქმელი? აი შესავალშივე პირდაპირ ასეთ რამეს წერს. სად არის ამის თქმელი? ამის თქმელი არის ხალხში. მაგრამ აი ამას ეს ხალხი ვერ ხედავს, რომ მოყვარეს აუგი უნდა უთხრა, თუ ის არ იქცევა ის სათანადოდ, როგორც უნდა მოიქცეს. და მტერს პირს უკან რამდენიც გინდა ზრახე. მტერი რამდენიც გინდა დაძრახე პირს უკან. ეხლა რაც შეეხება ამ ნაწარმოების სათაურს, მე მინდა ყურადღება გამოვახვილოთ ამაზე. აი ხედავთ, მე მიწერია სათაურში კაცია მძიმე ადამიანი. ეს მოთხრობა დაიბეჭდა 1869 წელს და შემდეგ უკვე გამომცემლებმა სულ სხვადასხვანაირად დაწერეს სათაური. ზოგმა რედაქტორმა თვითონ ჩაასწორა, ზოგმა ვიღაცას დაიკითხა და ფაქტობრივად რამდენიმე განმარტება არის ამ სათაურისა. მე მაინც ვფიქრობ, რომ ილია ჭავჭავაძემ ეს სათაური აიღო ვეფხისტყაოსნიდან. ილია ჭავჭავაძე ვეფხისტყაოსნას ძალიან კარგად იცნობდა. იქ არის ერთი ეპიზოდი, როდესაც ავთანდილი შეხვდება ასმათს, უბრალოდ აი მიეპარება, რომ გაიგოს ვინ არის უცხო მოყმე, ვეფხისტყაოსში შემოსილი ადამიანი და აი იმ ქალს, რომელიც ტარიელს, ანუ ვეფხისტყაოსანს უვლის და მის გვერდით დგას მთელი ამ ისტორიის მანძილზე, აი ამ ქალს შეიპყრობს, როგორც კაკაფს მახეში ისე
ჩაავლებს. ხალი გაურბის და ავთანდილი ეუბნება ეტყო და სულე რამს გიყო კაცი ვარ ადამიანიო. შეიძლება ვივარაუდოთ რომ ეს ფრაზა ილია ჭავჭავაძემ ძალიან კარგად გამოიყენა აი ამ ნაწარმოების სათაურად. თუმცა იყო ასეთი ვარიანტებიც. კაცია და აქ დეფიზი იყო ადამიანი. შემდეგ იყო კაცია კითხვა ძახილის ნიშნით ადამიანი. რატო? ყველა კაცი, უпростоრად ყველა ადამიანი კაცია, ყველა კაცი ადამიანია. შეიძლება ასეთი გაგებაც იყოს. შეიძლება იყოს რომ კაცია ლუარსაბი, ადამიანია ლუარსაბი, ამაზეც არის საუბარი. მისი ცხოვრების წესიც შეიძლება ვთქვათ რომ რა ვიცით, კაცია ნამდვილად ის. თუმცა თვითონ კი წარმოდგენა აქვს რომ კაცია, რა თქმა უნდა. მაგრამ არის ერთი აი ასეთი განმარტებაც ამისი და ვარიანტიც რომ ილია ჭავჭავაძე წერს კაცია ლუარსაბი, ადამიანია. კაცი ვარ ადამიანი. ამ მოთხრობას რამდენიმე ვარიანტი ჰქონდა. პირველად დაიბეჭდა დაუმთავრებელი მოთხრობა იყო ასეთი კაკო ილია ჭავჭავაძის მიერ დარეჯანისა და ლუარსაბის ქორწილის გამოყენებული აქვს ერთ დრამატულ ნაწარმოებში რომელსაც მაჭანკალი ჰქვია, მაგრამ სრულყოფილი სახით აი სწორედ 1879 წელს გამოაქვეყნა და საქმე იმაშია რომ 4 ვარიანტი შესავალისა ფაქტობრივად აღარ გამოიყენა ილია ჭავჭავაძემ, თუმცა ეს ვარიანტები ძალიან საინტერესოა. ერთ-ერთ ვარიანტში არის ასეთი რამ გზავრი მიადგება წუმპეს, რომელსაც ქართველები ქვეყნის სამასხარაოდ ცხოვრებას ეძახიანო და არ შეუშინდება იმ ქვეწარმავლებსა და ჭიაღუებში რომ შევიდეს, იმიტომ რომ იქ დაინახავს 4 ფეხებიც არიან. და ილია ჭავჭავაძე, ანუ გზავრი ჩაავლებს ხელს ერთ-ერთს და გამოათრევს წუმპიდან ხმელეთზე. ის უყვირის რა გინდა, რას მერჩი, რა დაგეშავე, კაცი ვარ, ადამის ძე ვარო. მაგრამ ილია ჭავჭავაძე ძალიან კაცრი არის ამ შემთხვევაში და მოათრევს რომ სხვანაირად შეახედოს ამ სამყაროსთვის. იქ არსებული 4 ფეხები ლაფის სროლას დაუწყებენ ამ გზავრს, ანუ ილიას და გიჟიას უწოდებენ. მაგრამ ილია ჭავჭავაძეს უნდა რომ აი ამ წუმპიდან ამოიყვანოს ხალხი, რომლებიც სრულად განსხვავებული წესით ცხოვრობენ ამ ქვეყანაზე. ისინი არაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ქვეყანას რაღაც შემატონ. საქმე იმაშია, რომ ერთ-ერთ აი ასეთ დიალოგში სიმბოლურად ავტორთან ლუარსაბი ამბობს, მე ხომ არაფერს ვაკეთებ ცუდს, მე ხომ არაფერი გამიკეთებია, წირვას არ მოუკლები ვარ, ყველაფერს ვაკეთებ, რაც მევალება, მაგრამ ილია ჭავჭავაძე ხო ცუდს არაფერს ვაკეთებ ამბობს. ილია ჭავჭავაძე ეუბნება შენ ცუდს არ აკეთებ, მაგრამ არ აკეთებ იმას, რასაც უნდა აკეთებდე. რას უნდა აკეთებდეს ლუარსაბი, გარდა ჭამას მისა და გარდა ბუზების თვლისა და გარდა იმის მოლოდინისა, შვილი გაუჩნდება თუ არა. აი წარმოიდგინეთ რომ ილია ჭავჭავაძე ასე იწყებს ამ ნაწარმოებს, რომ რიტორიკაში წერიაო რომ ყველაფერი შესავლით უნდა დავიწყო და აი სწორედ ეს იქნება ჩემი შესავალიც. რიტორიკა რა არის თვითონ რიტორიკა? რიტორიკა ეს არის მჭევრმეტყველება. მჭევრმეტყველება ნიშნავს ლამაზად გადმოცემას შენი აზრებისა, სიტყვიერებას, სიტყვიერების ხელოვნებას. რიტორიკა ასეთი დიდი ფილოსოფოსი იყო არისტოტელე, რომელმაც ეს ამას მთელი ნაწარმოები უძღვნა. ახლა რა არის ამ ნაწარმოების მთავარი სათქმელი? 1887 წელს ვაჟა-ფშაველამ დაწერა ასეთი სიტყვები. არა თქვენ სადი აცენო, რომ ძროხებივით ზღებითა, ღამით მაძღრები დასწვებით, დილით მშივრების დგებითა, თქვენ ჯამს ჩასხერით, საქვეყნოდ არცროს არ გამადგებითა. აი ყველაზე დიდი ტკივნეული საკითხი, რომელსაც ეს ორი გუმბერაზი ადამიანი გამოეხმაურა. რომ ადამიანი
ამ ქვეყნად მოსულია იმისთვის, რომ მხოლოდ იკვებოს და სხვა მისი დანიშნულებები არ შეასრულოს, იმიტომ რომ თავარი მისთვის აი ეს არის კომფორტულად ცხოვრება, ფეხის გულების ხანა, ბუზების თვლა და სხვა არაფერი. დავა იმაზე, რომელი კერძია უკეთესი, დავა იმაზე, რამდენი ბუზი იჯდა ჭერზე და სხვა არაფერი, არაფრის კეთება. თუმცა უდიდესი პრეტენზია იმაზე, რომ ჩვენ ძალიან დიდები ვართ, ჩვენ ძალიან ამაყები ვართ. ისეთ შესავალს აკეთებს ილია ჭავჭავაძე, ისეთი შესავლით იწყებს, რომ აღწერს ამ კაცის ლუარსაბის კარმიდამოს. ძალიან მძიმე არის სურათის აღწერა. როგორ არის წაქცეული ღობე, სწროშული ღობე, როგორ უნდა გაიაროს ადამიანმა ისე რომ ფეხი არ ჩაუვარდეს და თუ გაივლის კიდეც ერთი ამბრის სურნელიც აღყვებაო. ამბრის სურნელი, ამბარი ეს არის პარფიუმერიაში იყენებდნენ სურნელოვან ნივთიერებას. აქ რა თქმა უნდა ეს არის იუმორით ნათქვამი. შემდეგ უკვე არის აღწერილი მისი სახლი და ყველაზე ცუდი, რასაც ილია ჭავჭავაძე აი აქ ამბობს, არის ის რომ ეტყობა რომ ქართველია. ალბათ კითხველის გული იმ წუთში იკუმშება, რატომ უნდა იყოს ასეთი ქართველი და რატომ ეტყობა მას აი ასეთი ცხოვრების ასეთი წესი, რისთვის არის ეს კაცი ამ ქვეყანაზე მოსული, რომ აი არაფერს მოუაროს, არაფერი გააკეთოს თავისი ქვეყნისთვის და მხოლოდ იმაზე იფიქროს, თუ როგორი იქნება მისი დღევანდელი დღე და არა მომავალი. ილია ჭავჭავაძე ერთგან ამბობდა, რომ ადამიანი არ უნდა დაკმაყოფილდეს იმით, რასაც აკეთებს აწყვოში. ადამიანი მუდმივად უნდა იზრდებოდეს და მუდმივად უნდა მუშაობდეს იმისთვის, რომ მომავალი შექმნას. სწორედ ამაზე არის მის ერთ-ერთ ლექსში ქართლის ეზას ასეთი ეპიგრაფი აწყო შობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა. ლაიბნიცის სიტყვებით იწყებს ილია ჭავჭავაძე. სწორედ ამაზე უნდა იყოს დაფუძნებული ყველაფერი, რომ აწყო უნდა დაეფუძნოს წარსულს, მაგრამ აუცილებლად უნდა განავითაროს თავისი მომავალი. დღეს ამით დავამთავრებ და ალბათ მომავალ გაკვეთილზე გავაგრძელებთ კაცი ადამიანზე საუბარს. დიდი მადლობა. დავალებაც შესაბამისად მომავალ გაკვეთილზე ექნებათ. მადლობთ ყურადღებისათვის.